ვინც პირველად მიყურებთ, გამარჯობა. მაგრამ ვინც მეორედ მიყურებთ, მაინც გამარჯობა მესამე. სანამ ვიდეო გაკეთდა თუ რაც აქდა, მანამდე საერცხოს მანქანაც გამოირთვა და შევყარე კიდევ. ეხლა სანამ კრახმალის და ლილის გაკეთებას დავიწყებ, მინდა რომ ეს მეორე ჩანთაც ნახოთ რა არის, არ მინახია. რა თქმა უნდა, თქვენთან ერთად ვნახავ, მანამდე სანამ გამოვიტანეთ სარეცხი და ყველაფერი და თახნიდან შევყარე, ჩემი სიმპათიური ბიჭი დავიჭირე და ეს ისეთი ლამაზია, რო არ განახოთ, არ შეიძლება ხარ. მე მაქვს შავი კატების სისუსტე. ეხა კიდე ვერ აღიქვავთ ხარ, ეს დუნჩი დიდი. მე ძალიან ლამა. მე ძალიან საყვარელია ხალხანო. ეს ჩემი გოჭია. აი მე როგორი უყვარს დედას. ეს არის უკარება ბიჭი. უკარება. კუდით ნახე, კუდი ნახე როგორ თრითინასავითა. ჩემი ბაჭიარი, ბაჭიარი, პატარა ბაჭია, დიდი ურებიანი და დიდი ბეჭიანი. მიყვარს ძალიან გულში. ვერ არის ცოტა ისეთი დიდი, რომ ჩავჭყავდო კარგად. აჰა, შენ ძმა კაცთან ვიყავ. აჰა, მოდი, დავიწყოთ. ეს წევანდელი ის. შენ მეგონეო? ნინო წერს, შენ მეგონეო, რა შენ მეგონე? რაში გეგონე, გოგო? რაში გეგონე, გოგო? რატო ხარ მოვიდა ის ჩართული? აი ხარ მოვიდა. რა გიჟი ხარ? კეთოს ეგიდუნაშვილის ის გამო მიგზავნა ფოტო. და გვერდზე ვიღაც ეთამაშებოდა ეტყოდა შენ მეგონეო და რატო იცი? რატო ვეგონე იცი? მწვანე ხალათითაც ეყავს ვიღაც. აბა თუ ჩაირთება განახებთ. გაიხსენი რა. ხალხნო, ამანაც აურია. მოდი ყველაფერი დავხუროთ და ახლიდან გავხსნათ. ხო გგავსო. მინდა რომ განახოთ, თუ ჩაირთება განახებთ. არა, ესე მოსდის ხოლმე თქვენთანაც. ანუ TikTok-იდან ხო უნდა გადახვიდე, ანუ ბმულს რო გამოგიგზავნია TikTok-იდან, Messenger-დან TikTok-ზე და ის ბმული უნდა გახსნათ და არ ხსნის. აი. შენ მეგონეო? თან წითელი კუხნის ნახე რა, წითელი მხარია კუხნასთან და იმიტომ. ვაიმე. ვერ არის ეს ქალი. ნინო არა, კეთოზე გეუქმე. ვაიმე, სანამ ამას გადავდგავ და გადმოვდგავ წუხელი. აი, აქამდე ან მეცოდებოდა ადამიანურად როგორც ქალი. ხან მებრაზებოდა, ხან ეს აი მესულელებოდა, ხან რაღაცა, ბევრნაირი გრძნობა მქონდა მაგ ქალის მიმართ. და ანუ გუშინ ღამე სანამ დავიძინებდი რა TikTok-ს ვათვალიერებ ხოლმე, ბევრჯერ მithქვია და ესეთი ვიდეო შემხვდა რომ ამ ქალის მიმართ გრძნობიცი რას, აი სიძულვილს არა, გაბრაზებას. და ალბათ სადმე ისანში და ვარკეთილში შემხვდეს, მაგ ყველაფერს მივახლი გავლანწყავ კარგად. TikTok-ზე ერთი ქალბატონი არის, რომელსაც შვილი ყავს კომაში. და კომაში ყავს ავარიის შედეგად. ოღონდ ამბიც კი არ მოუვიდა ავარია. სახლიდან გადიოდა, გემზე იწყებდა მუშაობას, მე მგონი როგორც მეზღვაური, ან მოკლედ პირველად გადიოდა სამსახურში და ეზოსკარი რო გახსნა და გადავიდა და ეჯახა მანქანა. და მეორე წელია უკვე ესეთ მდგომარეობაში ყავს შვილი, არაფერი შესაძლებლობა და ისეთი რამე არ აქვს და ისე არის გათიშვა, რომ თვალები უხელია და რაღაცა რომ ანუ ყვებითაც აი სპეციალური ნესტლეს რაღაცეები რო აი იმას აჭვევს რა და ძალიან ძვირი ღირს ახლა წარმოიდგინე.
20 რაღაცა 22 20 აი მაგასაკის ხო და ანუ ქალი ტიროდა წინა მაგით გავიცანი რა რომ ანუ არავინ მყავსო ისეთი არავინო რომ ფული კიდე კაი სულ გავალ და ვიმათხოვრებო უბრალოდ მინდაო რომ მიმართულება მომცესო რომ მიუხედავად იმისა რომ სად არ მყავდა და რა არ გავაკეთეო სწორი მიმართულებით მკურნალობა ვერ ჩავუტარე ბავშვს თავის შვილზე ამბობდა და აი მინდაო რომ ვიღაცამო მომეხმაროსო ვიღაცასთანო მქონდეს ისეთი ისო ვინც მეტყვის რომ აი ეხლა ესა და ის იმიტომ რომ ხო იცით ექიმებთან თუ არ იცი კონკრეტული რაღაცა რაც უნდა ის შეიძლება იქ გაგაგზავნონ ადამიანი ვინც არის ის ექიმზე არა მაქვს ლაპარაკი აი ერთმანეთს გადაბმულები რო არიან და დაატარებენ ხო და ილო იტყვენ ეგე გამოაჭამეს თუ სულ რამე ჰქონდა და არაფერი შესაძლებლობა აღარ აქვს და TikTok-ზე ვისაც რის საშუალება აქვს თუ დამეხმარებით რომ არაფერი არ მინდა სხვა საჭმელი ჰქონდეს ჩემს რომ იმ ნესტლეს რაღაცებს თუ აი სპეციალური ფაფებს და იმებს ამით აჭმევს ხალხმალოდ ხო და წინაზე ტიროდა კიდეც ოღონდ კი არ იცი როგორია ადამიანია აი ხო არის ბევრს უჭირს რაღაცა მაგრამ მე უკვე თამამდება და კი არ ითხოვენ მოგთხოვენ ხოლმე და ჩხუბზე და გინებაზე გადადიან თუ არა გაქვს საშუალება და რაღაცა ძალიან თბილი ადამიანი აი თავის დარდისგან გასაჭირისგან რაღაცა მიუხედავად ამისთანა დარდი აქ წარმოიდგინე ღმერთო ყველას აშოროს ტერსაც კი აშოროს შვილის მაგ მდგომარეობაში ნახვა და ადამიანმა თავს ძალა დაატანა და შემოვიდა სოციალურ ქსელში და ითხოვა დახმარება ოღონდ არ წუწუნებს არ კნესის არ მოთქვავს, არ ადანაშაულებს ღმერთს არაფერში საერთოდ და ხან გაიღიმებს, ხან თამაშის ხასიათზე, ანუ რატო არა, იმ შვილს ხო ის ჯანმრთელი სჭირდება, იმ შვილს ხო ის ენერგიული და მომღიმარი სჭირდება, რომ მეტი შეძლოს და მეტ ხანს ყავდეს იმ შვილს გვერდზე, ხო? და აი სასაცილო ის არის ხოლმე, რომ ზოგი არ პატიობს ესეთ ხალხს გაღიმებას. რატო? აბა იტიროს, მესეცთან მოგეწონებათ ურთიერთობა? სულ სხვა თემაზე დავიწყე ის, მაგრამ არავშავთ დასაწყის გეტყვით მაინც. ქეთოზე ვლაპარაკობდი და მეც ჩავერთი ამ ქალს, მეც ვესაუბრი ამ ქალბატონს, ქალს არ მიყვარს ეგ სიტყვა. და უხარია ხოლმე რომ ყოველ იმაზე დებს ვიდეოს, რომ ვისაც ეს შესაძლებლობა აქვს, რომ მირიცხავთ, უღრმესი მადლობაო და ძალიან დიდი ის მარაგი ვიყიდე ჩემი შვილის საჭმელისთვისო და აი უღრმესი მადლობა და ამ თანხასაც კი იმისთვის გადაინახავს რომ დააკლდება მერე ის აქნას. არაფრისთვის სხვა არაფრისთვის არ ითხოვს საერთოდ არაფრისთვის და აი ძალიან საყვარელი აი გინდა რომ საბაბი მისცი ამ ადამიანს რომ მეტად გაიღიმოს და უბრალოდ გაიღიმოს ანუ ისეთი ადამიანია და იღიმის თუმცა ბევრი საზიზღარი ადამიანი არ პატიობს ღიმილს, იმიტომ რომ რა გაღიმებს შენ შვილი ხო ეკლა. ხო და ეხლა თავარზე გადავიდე. ავსკროლე და ანუ თამაში ხო იცით ეხლა TikTok-ზე და შემხვდა ეს ვიდეო. არ ვიცი თუ ეხლა ვნახე მე ამ ვიდეოს დაგიდებ თქვენ. ვაიმეო, შვილიო კომაში ყავ რა გეთამაშება. აუ ის თამაში რა არიცი? აი ესე იყოფა ორად ეკრანი, აქეთ ერთი, აქეთ მეორე და ვისაც უფრო მეტი დამლაიქებელი, ყავი ის იგებს. და ის ლაიქები, ის მოგება შეიძლება მის ანგარიშზე აღიბეჭდოს რაღაცა გააჩნია რამდენით მოუგებს და რამდენი ლაიქს და რამდენი ეს ონლაინ გაგზავნილი საჩუქარი იქნება. შეიძლება $2 დაედოს და შეიძლება $100 დაედოს, რომ მაგაზი არა. ეგ არის, ანუ კი არ თამაშობენი კონკრეტულად არაფერს. ვაიმეო, საერთოდ როგორ ქეთომ უთხრა. ეხლა როგორც მახსოვს იმ სიტყვებს მიგეტყვით და იმედია რომ ვიპოვე ვიდეოს რომ ჩავსვათ ახლევთ 10 წუთზე. 10 წუთია და ის მინდა. მეც აუკვე ის ამ ქენიო რა და იცი როგორ შემარცხვინეო თუ ანუ როგორ გაბედა ლილი ქვია მგონი ამ ქალბატონს როგორ გაბედა ქალბატონმა ლილი ვამხელა ვარსკვლავ ქალს ჩაერთა კომაში მყოფი შვილი და იღიმის და ანუ რა გეთამაშება და რა გეტიკტოკება შვილიო კომაში ჯვარის წერია შენ შვილს შენ არა ხარ დედა არც აი ამ ვიდეოს შემდეგ აი შემძულდის ვერ ვიტყვი არა არ შემძულდა აი შემეცოდე იცი რატო წლები გავა და მარტო დარჩები
ბევრნი იქნებიან სიტყვაზე, ეგეც არ არის. ბევრი ძალიან მაგარი ადამიანია, რომ თავს მარტოდ გძნობს და რაღაცა მაგაზი არ მაქვს. აი გონებაშიც არავინ არ გეყოლება, რომ ვიღაცა გაახსენდეს ამ ქალს, ამაზე ვიტყვი ქალს. შენო რა გეტიკტოკებაო? შვილი ესეთ მდგომარეობაში ყავო და ტიკტოკზე შემოსulis ისაკო ნერვიო? ან უნდა ჩადრები ჩაიწოს ამ ქალმა და უნდა თავთან ეჭდეს და დაიტიროს ცოცხალი შვილი? ამას ამობს ქალი, რომელიც კაცის გამო და რავი რის გამო კაცმა არ იცის, შვილი მიგდებული ყავდა რა ვიცი. და ამასხარავებს მთელი მსოფლიო თავი თვითონ რო იყოს მასხარად იქ თავი რამე გონია. აი მე რო ისანში და ვარ კეთილში ხო ხშირად არის ეგ და მეც ხო ხშირად ვარ იქ. აი გავლანძღავ გეთე და შვილი ვიყო რა, კახურად ვიტყვი. მართლა აი თუ ვიპოვე მაგ ვიდეოს ჩაგისვავ და ეხლა დავიწყებ დანარჩენს. დაივი ჩართული. ეხლა ჩავდე თამაში. აბა ეხლა კომაშია ბიჭი და თამაშის ნერვები გაქვს. აი შენთვის გეუბნები რა. აი სწორად გამიგე ჩემო დაიკო. ეგ არ არის გამოისა. დაუსალა ნახე ხალხი მართალი ხარ ქეთიო. მომისმინე და მომისმინე ანგარიში და არიცხინე. მაგრამ შენ ახლა შვილი კომაში მყავდეს და თამაშს დავიწყებდი თამარი. კარგი რა, მეც მარცხენ უკვე. კარგი გენაცვალე, კარგი არ შეიძლება ეგრე რა. უნდა დაფიქრდე, უნდა დაფიქრდე. კომაში ყავს შვილი და თამაშობს, ხალხო გავგიშდები, გადავირევი სულწლიანად. არ ვიცი რა საიდან წარმომივიდა ეგ თემა, მაგრამ ვისაც გედოვებათ რომ მსგავს ამ ადამიანს დაეხმაროთ. ვისაც გენდოვებათ. მე არ მაქვს ახლა მისი პირადი და რაღაცა. მაგრამ შემიძლია რომ მოვიძიო, თხოვო, ნებართვით რა თქმა უნდა და ჩაგიგდოთ გინდა პირადში, გინდა თქვენ თვითონ ნახეთ TikTok-ი ვისაც აქვს, ასე ჩაწერეთ. მინდია, ქართულად, მინდია გიორგისთვის. და თქვენ თვითონ ნახავთ იქ და რითიც შეგიძლიათ დაეხმაროთ ამ ადამიანს. ეხლა დავიწყოთ მეორე ჩანთი. ბოტასები. აუ ეს ნინოს პატარდიდები ექნება, მაგრამ ბარბარეს ექნება კარგად. ზომა 30. 38. 38 აწერია, მაგრამ არა 38, 38-ში მე ჩავხდებოდი. მაგისი ცალი. აი მე ბარბარის ისე მოწონს ესენი, ეს თუ კარგად ექნება, ძალიან მაგარი 36. არა მგონია. მაგრამ ნახოთ. და ეს კიკი. ზე ჩვიდე გოგმზე რო აჭყეტავს აი აქ მაგიდაზე მე ირეკლავს თუდად და თვალები მეტკინა. და ესენია მარტო და ტაპკებია კიდე. ლევისის ტაპკები. ზომა. მოკლედ ამასაც გაისინჯავე რომ მოვლე. სავარაუდოდ ეს ორივეს უნდა გქონდეს. ამას ახავთ. ახლა ვიდეოს მოვჩები თუ არა, აუცილებლად დავიწყებ თეთრეულის საკრახმალებას, თორე ხონდა გაშეს კიდეც რომ სანამ მოვლენ და წვადების შეწყვეტს დაიწყებენ, ავაბინაო ეს ყველაფერი. ვარდისფერი ნინიკოს. შავი პარიზი. შავი მაისური. რატო წრიპინებ შენ? შარვალი, ნაჭრის ჯიბებიანი, მოიცადე, შარვალი რეზინით. ეს ბარბარესი სავარაუდოდ. მოკლედ რომ მოვლენ გადაწყვეტავენ თვითონ. გადმოვალდი გოგო. ესეთ შარვალი ხო იმაში ციდო. ესეც ნიკოსი. ეს ბარბარეს მაიკა. ესეთი აქვს რომელიღაცა არა, ესეთი არა აქვს. ამდაგვარი ესეც ალბათ ბარბარე ჩაიცმევს.
თეთრ დასაცმელზე ვგიჟდები, ესე იგი იმდენად მზემ შემაწუხა, რომ და თვალზე რომ თავი ამტკივდე, ხა სათვალე უნდა გავიკეთო ყველა ვარიანტში და ისე გავაგრძელო საქმე. აუცილებლად. თვალი რომ მეძაბება, მე თავი მტკივდება. და დას დამეძაბა, იცი? თავს ვარიდე თავითომ აი ამ სინათლეს, მაგრამ მაინც. მე რა ლამაზი ყვითელიც არ არის, მწვანეც არ არის, რაღაც სალათისფერი რა ლამაზია. მე ხომ მწვანეზე ვგიჟდები. ესეთი შორტი იქაც იდო იმ ჩანთაში. კაი ზობა, ხო იცი შედა. მაგრამ ბარბარესია. ნახოთ, თუ ბარბარი არ ჩაიცნებს, მე ჩავიცმევ მე. ეს ნინოს დიდი ექნება, ბარბარის პატარა. მაგრამ გაზაფხულზე სავარაუდოდ კაკრას ზომავრო იტყვენ ეგეთი იქნება. ой, შორტი, ეს ბარბარესია. ბაიკის შორტი. აი მე ეს რა ლამაზი ჩანს რაღაცაც, ეს ცოტა დიდი მაინც იყოს არის? აი ეგრევე ამოვხდი ხალ. დაიცა ჯერის გავიც. ვაიმე როგორ გიხდება გოგო რა ლამაზი ხარ დაიწვია შენ გადასაიგე. გოგო რა ლამაზია. არა ეხლა ეგეთ უნამუსობას არ გავაკეთებ ბარბარეს ვანახებ შენ. იმიტომ ბარბარეს უყვარს ესეთი ფართე რაღაცები. თან ნახეთ რა კაი. ანუ ესე როგორ ჩავხდი ხალხო უცბად მომენტალნა აი მე რამდენჯერ ავარტყია ეგ სიმაღლე რო არა ყოფნის ამ იმას პლოშატკას მე რა კარგია ეს ძალიან მომეწონა ნეტა კარგად არ აქვს ხა სანამ გავიგებ საიდან გავიხად. ყავა მინდა მე შეიძლება თავი მაგიტომაც ვტკივე რომ ყავა ჩაი ვარჩი ყავის დალევას. ახლა შორე როგორ სწრაფად ვიკეთებთ მეებს? ეს ავიწიო სანამ ნერვოზი გამირთულდა. გავა. აი მე რა გავიდა. გოგო ის რო ჩავიცვა და ეს დავი გავიკეთო არა ეს მინია თუ მიკი მინია ბარბარეს ვიცი რას ვიტყვი რომ ეს დავათმობინო თუ რაღაც ანუ ამას ეს მოყვა და ყველა ვარიანტში სკოლაში უნდა გაიკეთო თქო გავახდებინებ ნახოთ კიდე რაღაცა დევს პარკში აუ ეს შორტია თუ აუ ეს ბარბარის მაგრად მოეწონება ეხლა მსგავსი ჩაიცვა ეხლა სხვა შორის ეგ ის შორტი შოპმარინაში უყიდე სათურქეთო თეხარო ჩაიცვა ახალწელიან შარულებზე ვგიჟდები რაღაცა მეკომფორტულება თითქოს და ირა რამდენად ექნება ბარბარეს ეს შორტი მე ეს ფერი როგორ მიყვარს აი მე რა ლამაზია. სადა მაისური. მე ესეთი განიერი მაიკები მიყვარს. ბავშვებსაც რო ვცვიათ მიყვარს, მაგრამ ნინოს რამდენჯერაც ანუ რაღაცა იყო. ანუ ეს ყელი იმდენად კიდე განივრათ აქ ანუ ვაშკარ დიდი ზომა რო ანუ აი ესე ჭიპამდე აქვს ხოლმე ჩამოქაჩული და არ მომწონს და ეს ნახე რა კარი გარადი ყელი აქვს ისე რომ ხალხი ტანსის მოდი ვნახოთ ეს რა არის. სავარაუდოდ ქუდები? ხო, გოგო, ქუდები. ეს ფრიცით არისო, წინა მხარე აიწიო. გოგო, ეს არ მექნება კარგად, მე დიდი თავი მაქვს. მაიმე ეს კრატპაწაწინა. არა, ეს უფრო კაია. ეს რა არის, იადონი?
მოკლედ ამაზე თვითონ გადაწყვიტონ რა ან ხო და ან მე სხვა ვაქცევ მე. ეს იგივე ყელიანი თეთრი შიდა ჩასაცმელია. ეს H&M-ის ეს თამთაგვარები მაქვს თეთრები მეც და ესენიც ნატოს მოცემულებია ყველა და იდეალურად ხმარობ. და ყველაზე მაგარი არიცი, ძალიან მაგრად ირეცხებ. ესეც H&M-ის. აი რა ყავისფერი რო იყო, იმ დაგვარია, ოღონდ ისა. ვარდისფერში. ეს ჟაკეტი. ამას ეს შეიძლება ბარბარემაც ჩაიცვას, შავია. ვარდისფერები არა, მაგრამ აი მე პლაში მოვიდა. საყვარლობა რაღაცა ნინოს ზომა. ერთი პლაში კიდე. წინა კვირასაც ჩუქეს ვარდისფერი კაპიშონიანი. და ესეც ძალიან ლამაზებია. ორი ექნება. ესეც დიდი ზომაა, გოგო გადავიცვა? არა, არ არის. არ არის. რა იყო? და ბოლოლოტი. არა ყოფილა ბოლო. ნახე, ამდენაირი ჟაკეტია. ეს ორი ცალი ბარბარეს კარგად ექნება, შინჯისფერი და ის. ეს რა არის გოგო ჩემია, ანატო? არ არის გოგო ჩემი, ესეც ბარბარის. ნიცა შევკრა. აი გენაზა დაგე სიგნალები და წეღანაც შესალოც რო გამხადე. გოგო ეს შეიძლება რომ ავისუნთქო მე ჩავიცვა კარგად. აღარ ხუმრობის გარეშე. აქ და სამაგრებელია რა აქ. უნდა გქონდეს ეს თუ შიგნით ამხარე დაამაგო. ძალიან კარგი. და აჯიბეც ქონია დაჟე. კი აი. ძვირფასად. ჩავალაგოთ. ესეც საჩუქრების მეორე პარტია. ამ ვიდეოებს ეტაპობრივად დავდებ ერთიანად არ მოკაყდი. ერთი უკვე ესესაა დაიდო. და დაახლოებით 11 საათის დავდებ მეორეს და ამას რაღაც პირველისკენ. ნახოთ საათი. 11-20 წუთია. 12-ისთვის დავდებ და 2-ისთვის. ასე. ყველაფერს ავაბრძანებ ხა და დავიწყოთ საქმიანობა ხახონ თორე. მართლა ისე მოვლე ყველანი რომ დავჩები გაღიმებული მე კიდე საწოლების სასალაგებელი მაქვს. ორი თეთრეული გამზადებული მაქვს, რომელსაც ლილა და კრახმალი და გასაფრენი. ჭურჭელი. და ცოტა ქვაპირებ მოუწყა, მიუხედავად იმისა, რომ გუშინ დავალაგე, მოუწყა და მოვგავა, იმიტომ რომ მე ყურძენს რო ჩამოიტანენ და რაღაცა, მტვერი და რაღაცა არ იყოს რა. დროებით კახურ ვიდეოსაც შემოგთავაზებთ რომ მოვლენ მე რაღაც სახამოსთვის უფრო. აბა ჰე. ხო და წუხ ღამევად ურებ ხოლმე თან იმას. თათარას, კი არა და ბადაკს. ტოტას მოვცემს ალბათ.